მე და ჩემს ძმას გვაქვს გამოცდილება. მაგრამ გოგოები მარტო არ დატოვოთ. არა, ხო, მაგის გაგზელებას ვაპირებთ, მაგრამ გოგოებს მარტო ვერ დავტოვოთ. ანუ ერთ გოგოს მე ვიქნები. ხო, გოგოები ერთ გავინაწილოთ. ხო, ცალცალკე არ ჩემს. მე ამისრი არას დროს, მაგრამ ნუ ესეთი მომისმე ერთმანეთს ესე ცხოვრობივით ერთმანეთს ესე არ მიყვებით რა. ერთი წინ წავა, მეორე გვერდიდან მოწინააღმდეგე მხრიდან უსაფრთხოა. ეს როგორღაც უნდა დავითო, რომ შენ ხარ ობობა, შენ მიხვალ პირველ. ხო, ერთთანგანი ხედავს მოწინააღმდეგეს ასე რა. და ერთმანეთს ვაზღებ. რა, არ დგებით და ესე არ დავდივარ წებით. ამ შეჯიბში იგებს მოთმინება. ეს და მოთმინება. უაზრო ნაბიჯები არ გადადგა. საფარს ვიყენებ ისე გადავადგილდები. და სოლა, ანუ ამით დამიზნებას აზრი არ აქვს. ერთ ტყვიას რომ გაისვრი, რომ ნახავ სად მოხდება ეს ტყვია, მაგის მიხედვით ისვრი მეორე ტყვიას. რაღაცა ეგრევე მეორეა როგორც. ეგრევე ვიშლები, ხაში ვიშლები და ანუ შენ დაუშვათ სადღაც დაწვევი, ან დაუშვათ აი ამ ხესთან. დაწვევი და რადგები, დაწვევი აკონტროლებ. დაირო ჩაიკუზო ან აი გაუსწორდება, არ შეიძლება დაუშვა. მე შეიძლება თავარია საფარი გამოიყენო და იყო დაფარული. იყო დაფარული ეგ ამ თავარი. ქურები მგლების წინააღმდეგ. დრამატული გარდასახვა გუნდებს პეინტბოლში შეჯიბრით მოუწევთ. მათ შესაბამისი გადამზადება უკვე გავლილი აქვთ, თუმცა სათამაშო არენისგან განსხვავებით სულ სხვა სტრატეგიით შეეჯიბრებიან ამჯერად ერთმანეთს. ბატონო მებრძოლებო, ჩემს ნიშანზე. როდესაც უკვე გათავსდები თქვენს წერტილებზე, ჩემი ნიშანი იქნება მაშხალა, დასროლა. დასროლაზე იწყებთ თამაშს. ხოლო მეორე გასროლაზე, რომელიც მოხდება 10 წუთში, ასრულებთ თამაშს. თუ ხმას ვერ გაიგებთ, ამას დაემატება ინსტრუქტორის ნიშანი გაჩერებაზე. თუ რა თქმა უნდა ამ თამაში არ მოხდება, ანუ არ გამარჯვებს ერთი გუნდი, არ მივა წერტილზე, სადაც იქნება გერბი განთავსებული. გასაგებია? კია. ისე სხვათა შორის, მე თავიდანვე გითხარით, რომ დააკვირდეთ ყოველ ჩემ ნათქვამ სიტყვას. მე დავიბადე 1996 წლის 13 სექტემბერს. წარმატებებს გისურვებ. ქალწული ხარ? დია. ვინ ვარ ჩვენ? გლეხი! ვინ ვარ ჩვენ? გლეხი! 13-94-96? 13, ხო? 13-94-96. გასმის რა? ასე განაგდით აქეთ. ჩავთოთ უკვე? ამათ პრეგრადა არ გაუკეთეთ ახლა. აუ, აქედან ძალიან კარგად ჩანს ჯანო, ყველა ფელაფერი ჩანს, მაგრამ რა არ მართია? მეგობრებო, ასეთი აზრი მაქვს. ჰო. თუ ისინი გაჩერდნენ და არ მოდიან. მოიცა, სადიკავეთ. ერთად. ერთად. მოდი. სანყალისია სანა. ჩვენი მიზანია მე გერბი უნდა გაიკეთო. ხო, მაგრამ მომისე ეხა სუსტრაფა ბარ დაგემართოს და არ გავარდეს. არა, არ გავარდე. დახოცავენ უყველას. არა, მოთმინე ვივით უნდა ვქნა, კაცო, არ უნდა. ჩემო დახოცო 1-2 მოკლა და მე მე მაგაზე. ჩო, გაიკეთე. ჩო, ჩაფუტებ ჩამოიწერე. ხო, ერთადეთ. ჩვენ მივდივართ, მე ვფიქრობ. დავაი, დავაი. აი, რა თქმა უნდა, ის ეს ნუცლი. მოკალი. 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 საიდან მოხვდა? ვარა. საითარიო ბიჭო, შენ ჩემი მომხდა.
ორი მოკალი გუბა. საიდან ისროლა პროსტა. ფაში. ой, როგორ დაიმალე თუ ხერი? მელა. აკილი როგორ ვერ გაკ. Да, это. Мамхна. Эй. Сейчас я могу пойти. Там что, пока? Борчато. მომხდა. ხოდი. ხოდი. არ ვიცი, შენ თუ ისაა. არა, არა, მშვენ ბოშე, გავა თუ არა ხარ. ჩო. თამაში დასრულებულია. პირველი ბრძოლა ქორებმა მოიგეს. მებრძოლებო. მეორე ეტაპი იწყება ტყის სამხედროს თამაშის. ჩემს ნიშანზე და ჩემი ნიშანი იქნება მაშხალის გასროლა და იწყება ბრძოლა. ნიშანს არ მოგცემ მანამ, სანამ არ დავწუნდები, რომ ჯგუფები განლაგებულები არიან და მზად არიან თამაშის დასაწყებად. გასაგებია? ჩემი დაბადების თარიღია 1986 13 სექტემბერი. Майнц კონდეთ ინფორმაცია. ნიშა პროდუქტი. რატომ უთხრა? რატომ უნდა ყოლოს ეს? ხო? დაუჩქარეთ. 6 13 სექტემბერი. უი, მე ესეთი ახალგაზრდა? შენზე არის 2 წლი დიდი. საწავე ხახო ვიოცებ რაღაც. ჩვენ ახახ არ მიაქო. დია! მაჯგო შენსაც. აი თავდივარ გავერთო და ვანახო. ურასები. მეორე თამაში ზვიგენები მუხებს და უპირისპირდებიან. დახობა. ვანახო თქვას. გუნდი ნომერ პირველი, ერთად, ერთად. იასნა. მოდი, მოდი თვითონ თოში გაიგე. მოდი, მოდი, მოდი. მასრი, მასრი. არა, არა, ჩემი არა. აგერ არის კაზიოლი, ნახე. ნანა გაგყვე გურავი, აკავა. კი? ეს არის ამოფარებული. კი? არის კონტროლა, ხედავ. არა. კი? მან დაიმინდა ლიზა. არა, მოგეთა. მახი, მოკალი. ბრავო. ბრავო! მოკალი არქი! ბრავო, ბრავო! ჩვენ აქვს კონტროლი. თქვი თუ გამოყოფს ეგრევე ჩემია. ხედავ, ხედავ, აგარი. ვერ მოვასაბურავდა. რა ხედა? მოხდა? კი, იარა. კიარა, ხშირება. მე რა იარა გაიზიანე. იარა, მოწოჩო. ხო. შე. იქ რა გავიჭერ ახლა? შენ შეიძლება იარაღი დაწლიო და იმათ არ მოხდა თიმდენურეს. აბოსთან აბანახეო. დარჩენილია 1 წუთი. შეძაათ 1 წუთია დარჩენილი. ნანარაბორფე. 1 წუთია შეძაათ. ნანარაბორფე. შეძაათ. შეძაათ. მარი ბატრო, ბატო, აკეთა შუათი ნახე, არი ბატრო. არა. თამაში დასრულდა. ეგ არის? მოვიგეთ? კი. ეე! გიჟე. მოვიგეთ? გიჟე. კომუნიკაცია. იაა!
ბოლში მუხებმა ზვიგენები უპრობლემოდ დაამარცხეს. ძალიან დიდი ბიზნესი ყავთ, შენ ბოლოს ადეკი, შენ ზიდეკი. ადგები, ჩიჩი, ძალიან. რაც უფრო პატარა ხარხარ პატარა. შენ იგი ჩანდა ხოლმე ეს ფერზე ვიდექი ხო არა იგი ბოლოს იმენო დამიწია პლუსები რა გაქვს მოძრაო ხედავ იქიდან ნაკედა იარაღი არ გაყოთ იარაღში თუ მოხვდა ლულაში ხო არის ამან მე მოკლა მეგრელა რა იარაღში ქონდა მორთ მე იმას იქ ვიყავს რა ვინც იყო ზიგა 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 სნაიპერი როგორ გასნაიპერობდი ეს ვინც მეკი გავიდე მან არ ცოტა რაღაცებს გერც არ გავსის ბუგა ვიცი შენ საკუთრებს სიტუაციას ძალიან და როგორც კი გეხნება შანსი გადაადგილდები წინ. ჩემთვის თავარია ერთი დავალო, ყველა ვაზღუც ჯამი. გლები ზვიგენების სინარმე. ამიმთავრდა. ახლა მომისვლე. მომისვლე დადი. შეგავაზე დადი. დადი შეგავაზე დადი ბოპანი. დადი შეგავაზე ტროგადი. იგი არ უნდა ბოპანი, უნდა შეია მაინც. აზრი არ არის დადი. დადი. ბოპანი დადი. ხოლოშული დადი. დადი იმ ციგარი ხარ. ხო. იგი ახლა ეს ციგარი გამო ორი ვაკავდა. ახლა ციგარი ხარ. დადი. ეგა მომგონი მოკვდა ერთი. ახლა ოქრო ხარჩები. მოკლე. არ გავიდა ეს დედა არღნიანი 20 ამიტომ 40 გამენდონი 13 სექტემბერი არ გავიდა 20 ამი აღარ მაქვს წquia ხო თავიგე ხო ჩაკეტე ჩვენ ვერ აღწევ და ის ვერ დავადო ზვიგენებმა მგლების დამარცხება შეძლეს აუ რაბი არიან ჩემ ეგ რა გუნდია მუხები ქორების წინააღმდეგ ისა გახსენი ისა იარაღი არა რომ ჩავჯდები მე რა არა არა გახსენი რა დროს ჩაჯდები რატო ნუ პანიკობთ რა ხცინ ბიჭო აი ხარ ხარ მოგიხეთ მოგიხეთ ხარ მოიც შენი კი არის შენი კი არის მე ერთი დავიდა ხარ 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 გამარჯ მოკალი დიზი ხარ ნანა აბა ნანა დავიდანი აბა ძალიან ხარი შენ მომწემ ¡Suscríbete al canal!
ხალხი! დავა ეს რა. ხო. მუხებმა ისევ გაიმარჯვეს. გორების ვიგენების წინააღმდეგ. ახლოს არის აკონტროლე ყველაფერი. ყურადღებით კარგია, შევინარჩუნეთ პოზიცია. ამეთყვიები დავითარდა. გადამწყვეტ ბრძოლაში ქორებმა მოიგეს. ვერტობი რა. მოდი. იგივე ტაქტიკა და ვერტობი. მოდი. ჯაკოზია. დია! დია! მოემზადე. ჯარები გახსენე გარდა გავიწყდეთ. მეექვსე ბრძოლა. მუხები მგლების წინააღმდეგ. მუხები დაუმარცხებლები არიან. The choice is yours. ყველაზე ძლიერი სპონსორია ვიკინგების სამეფო ლუდი რაგნარი. Ragnar. Royal Viking Beer.
ყველაზე ძლიერის სპონსორია კრისტალბეთი. მუდამ ნომერი პირველი. ყველაზე ძლიერს მთავარ პრიზს გადასცემს დეველოპერული კომპანია მწვანე დიღომ. იცხოვრე ჯანსაღ გარემოში. შენი მყოფები კრისტალბეთის კოსმოსურ ხომალდ ჯედექსში. დააჭირე აფრენის ღილაკს და მოემზადე სწრაფი მოგებისთვის. გასწდი გალაქტიკას, დაიპყარი კოსმოსი და მოიგე სინათლის სიჩქარით. კრისტალბეთი, მუდამ ნომერი პირველი. სოფლიო სარეცხი მანქანის წამყვანი მწარმოებლების ნომერ პირველი არჩევანი. უკაცრავად ვისი არჩევანი? სარეცხი მანქანების მწარმოებლების. სარეცხის მანქანა მოკეთიცი შევი შვილის ტანსაცმლის რეცხვა. ეს მე ვიცი ვაკები როგორ ამოვიყვანო. მე დედავარ. მართალი ხარ. ჩემი არჩევანია პელოსი. დაუჯერე დედას. ნამდვილი ექსპერტების არჩევანი. კნუტები თუ სელფები? BioNX თავაზობს 1 გიგაბაიტს მხოლოდ 4 ლარად. გაიაქტიურე მარტივად. აქტივაციის კოდით. BioNX ვებგვერდიდან ან MyBioNX ეპიდან. BioNX ყოველთვის ჯიგრული ფასები. დავიწყეთ. თავიდანვე სწრაფად იმოძრავეთ. ბურთით, ბურთის გარეშე მოძრაობა ყველაფერია. ჩაწოდება, გარბენი, გახსნილი ხარ, მოძრაობა ყველაფერია. Rexona, ეს არასოდეს გიღალატებს. რა უფრო გემრიელია Coca-Cola-სთან ერთად? Бургеры. Мцвади. Пицца. Чер Coca-Cola. გამაგრილებელი. Бევრად უფრო გემრიელია. გამაგრილებელი. რაც არ უნდა აირჩიო, Coca-Cola ყველა კერც დღესასწაულად აქცევს. მოცლის ტკივილის უგულებელ ყოფა შეიძლება სახიფათო იყოს. ნოშმა ფორდე მოქმედებს ორმაგად. ხსნის სპაზმს და აქრობს ტკივილს. და თავს ისევ კარგად გრძნობთ. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. შენი საყვარელი მენიუ იმაზე ღირებულია, ვიდრე წარმოგიდგენია. დააგემოვნე საუკეთესო ფასად 4 ლარად და 15 თეთრად. McDonald's-ი აი რა მიყვარს. ბლენდამედი წარმოგიდგენთ. მსმენია, რომ ჩემი საყვარელი საკვები კბილებს აკვეთლებს. როგორ გავითეთროთ კბილები ემალის დაზიანების გარეშე? კარგი ამბავი ის არის, რომ აქ ბლენდამედის ინსტიტუტში ჩვენს შევქმენით. გააძლიერეთ